სალამშიდობის მოგესალმებით ყველას კიდევ ერთხელ 9 საათი და 23:00-ია უკვე საქართველოში ჩვენ დავბრუნდით პირდაპირ ეთერში და ახლა უკვე ველით თქვენ ზარებს პირდაპირ ეთერში შეგიძლიათ დაგვირეკოთ ნომრებზე 240-81-92-ა 240-82-92-92 ჩვენ ბიძია თომას ქოხზე ვაპირებთ საუბარს და თუ რატომ ვაპირებთ კიდევ ერთხელ გაგივიმეორებ სამი მნიშვნელოვანი თარიღია ესე იგი ერთი გახლავთ ის რომ ნაწარმოების ბეჭდვა ზუსტად 166 წლის წინ 5 ივნისს დაიწყო პერიოდულ გამოცემაში შემდეგ 1927 წელს უკვე ანუ ზუსტად 90 წლის წინ გამოდის პირველი ეკრანიზაცია ეგრეთ წოდებული მუნჯი კინო და ჩვენ ფრაგმენტებს აუცილებლად შემოგთავაზებთ ამ ფილმიდან და მესამე ის რომ 1987 წელს 30 წლის წინ გამოვიდა კიდევ ერთი ფილმი თუმცა მანამდე იყო შუალედში კიდევ ერთი ფილმი იყო ასე რომ ბევრი რეჟისორისთვის იყო ერთგვარი ინსპირაციის წყარო და არც თუ ისე უსაფუძვლოდ იმიტომ რომ თუ ვისაუბრეთ მასზე ეს მე-19 საუკუნის ყველაზე გაყიდვადი რომანი და მეორე ადგილს იკავებს ყველაზე გაყიდვად წიგნებს შორის ამ ხრივ მას მხოლოდ ბიბლია უსწრებს წიგნის გამოცემის პირველ წელს 300,000 ეგზემპლარი გაიყიდა ამერიკის შეერთებულ შტატებში ხოლო მილიონამდე მიაღწია გაყიდული ეგზემპლარების რაოდენობა დიდ ბრიტანეთში ხო 1855 წელს გამოცემიდან 3 წლის შემდეგ სტოუს რომანს უკვე უწოდეს იმდროინდელი მსოფლიოს ყველაზე პოპულარული რომანი 2006 წელს ბიძია ტომი ასერთ ყველაზე გავლენიან ლიტერატურულ პერსონაჟს შორის დაასახელეს პერსონაჟს შორის არა როგორც თვითონ წიგნი არამედ პერსონაჟი და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია ის გავლენა რაც მოახდინა სწორედ ჰარიეტ ბიჩერ სტოუს მიერ დაწერილმა ამარაჩვეულებრივმა რომანმა შეიძლება ითქვას რომ ამერიკაში მოახდინა გადატრიალება მოხდა და სამოქალაქო ომის დაწყებაშიც დიდი წვლილი შეიტანა ამ ყველაფერმა მისი გამოცემის შემდეგ ფაქტიურად ამერიკის შეერთებულ შტატებში ორმაგად გაიყო მოსახლეობა ერთნაწილს განსაკუთრებით დაბალ ფენასა და ღარიბ მოსახლეობას ძალიან მოეწონა იგი და ძალიან ბევრი პარალელი გაავლო საკუთარ ცხოვრებაზე თუმცა მდიდრებს განსაკუთრებით სამხრეთ შტატებში მცხოვრებ მონათმფლობელებს რომლებსაც ფერადკანიანები მონებად ყავდათ რომანი არ მოეწონათ ისინი ცდილობდნენ რომანის უარყოფას თუმცა საბოლოოდ ეს ყველაფერი უშედეგოდ დასრულდა და ამ კონკრეტულ ნაწარმოებს საუბრისას ერთ-ერთმა თვალშტები ვილ კაუფმანმა საუბრისას განაცხადა რომ სწორედ მან ჩაუყარა საბოლოო სამოქალაქო ომის დაწყებას სამოქალაქო ომის საწყის ეტაპზე 1862 წელს სტონ ვაშინგტონში იმოგზაურა სადაც პრეზიდენტ ლინკოლნს შეხვდა მათი საუბარი და როგორი იყო მათი შეხვედრა შესაძლებელი ცოტა რამ არის ცნობილი მაგრამ ცნობილია ლინკოლნის გამონათქამი ჰარიეტის დანახვის შემდეგ მას თქვენ ხართ ანუ მას თქვენ ხართ ის პატარა ქალი რომლის ციგნმას დაიწყო ეს დიდი ომიო ძალიან საინტერესო რამეა ეს და შესაძლოა საინტერესო ასევე ის ამბავი ამ ციგნთან დაკავშირებით რომ ბევრი მცდელობა იყო იმისა რომ აკრძალულ ლიტერატურაში მოხვედრილიყო ის მაგრამ სამწუხაროდ ვერ მიაღწია ამას შესაძლოა ერთ-ერთი საბედნიეროდ ვერ მიაღწეს ხო საბედნიეროდ კი ეს მინდოდა მე თქო მოკლედ გარდა ამერიკელი მონათმფლობელებისა სტოუს რომანის წინააღმდეგ გაილაშქრა რომის კათოლიკურმა ეკლესიამაც რომელსაც სურდა იგი აკრძალული ლიტერატურის ნაწარმოებების ნუსხაში შეეტანათ როგორც გითხარით თუმცა საბოლოოდ ეს გადაწყვეტილება მაინც ვერ მიიღეს საბედნიეროდ ვერ მიიღეს იმიტომ რომ ეს გახლავთ ნაწარმოები რომელიც უნდა წაიკითხოს ყველამ იცი რა არის გიორგი ძირითადად მიჩნეულია ხოლმე რომ ახალგაზრდებმა უნდა წაიკითხონ და ისეთ ასაკში უნდა წაიკითხო ეს როდესაც ნამდვილად ახდეს ახალგაზრდებზე გავლენას მაგრამ მე მგონია რომ ასაკი არ აქვს ამ რომანს იმიტომ რომ ნებისმიერ ასაკში შეიძლება წაიკითხო და რაღაცა წაიკითხონ გადაიკითხო მოაჩინო ხო გადაიკითხო ამას გულისხმობ იმიტომ რომ ყველა წაკითხვის დროს რაღაცა ახალს გაიგებ აუცილებლად მე მაინტერესებს ჩვენი მსმენელისგან როდის წაიკითხა რა ასაკში იყო როდესაც ბიძია თომას ქოხი წაიკითხა და რა გავლენა მოახდენა მოახდენა კი იმიტომ რომ ეს არ არის ნაწარმოები რომელიც დასრულების შემდეგაც შეიძლება თქვა რომ იცი მე ამ ნაწარმოებიდან გავიგე მხოლოდ ეს იმიტომ რომ ბევრი მიმართულებით შეიძლება განიხილო ეს ნაწარმოები იმიტომ რომ ყველაში სხვადასხვა ემოციას აღძრავს და რაც თავარია ეს ემოცია მხოლოდ და მხოლოდ ჩვენი განვითარებისკენ და პიროვნული ჩამოყალიბებისკენ ამ მიმართული ასე რომ ჩვენი მსმენელის აზრი საინტერესო იქნება დაგვირეკეთ 240-81-92 ან 240-82-92 ამასობაში შეგვიძლია შევთავაზოთ ვახსენეთ ფილმი კი ბატონო ეგრეთ წოდებული მუნჯი კინო რომელიც გამოვიდა 1927 წელს ზუსტად 90 წლის წინ და მისი რეჟისორი გახლავთ სტენ ლეტენი როლებში არიან ეივერი ბრუქსი ასევე კეით ბერტონი ბრიუსი დერნი პაულა კედი ფილისია რაშადი და ასე შემდეგ და ეს იყო ფილმი რომელსაც მოყვა ძალიან დიდი გამოხმაურება ჩვენ ხედავთ ახლა კადრებს პირდაპირ ეთერში არის ეს კონკრეტული ფილმი კი ბატონო დაწერილია ხმა არ არის ხო ხმა
არ არის მუნჯი ფილმი. რადიო ერთი წერტილი ჯი, ვისაც სულს შეუძლია შეებრძანდეს და თვალიადევნოს კადრებს. და რაც მთავარია ფილმებს ზოგადად კი გამოხმაურება მოყვება, ზოგს მოსწონს, ზოგს არ მოსწონს, მაგრამ ეს იყო ფილმი, რომელსაც ცალსახად კარგი გამოხმაურება მოყვა, თუმცა თუ არ შევადარებთ მას რომანთან და წიგნთან თუ არ შევადარებთ, იმიტომ რომ მაინც დამეთანხმება ალბათ ჯენ დამეთანხმება ჩვენები რომ ხო, კითხველები ვისაც აკითხული აქვს რომ მაინც სულ სხვა არის, როდესაც ფურცლიდან კითხულობ, იმიტომ რომ შენი ფანტაზია ცოტა სხვა სურათებს ხატავს და სულ სხვა არის, როდესაც გარკვეული რეჟისორი გთავაზობს ამ კონკრეტულ ფილმს, მაგრამ ეს არის აღიარებული როგორც ერთ-ერთი ძალიან კარგი ფილმი. კადრებს ვადევნო, თალუც ფოტოში ძალიან დიდი ფილმია. დაახლოებით 2 საათზე მეტი, 2 საათი და 10 წუთი დაახლოებით. კი ბატონო. ისი ქრონომეტრაჟი. ბევრი საინტერესო ფაქტი არის ამ ფილმთან დაკავშირებით, რომელიც შეიძლება ვახსენოთ. მაგალითად, ერთ-ერთი გახლავთ ის, რომ როდესაც ბიჩერსტოუს სადაც ნაწარმოები დაიწერა ამერიკის შეერთებულ შტატების ღირსშესანიშნაობათა სიაში არის ერთ-ერთი მოწინავე ადგილს იკავებს და საინტერესოა ისიც, რომ მას თავდაპირველად ჰარიეტ ბიჩერსტოუს დაადანაშაულეს ის ფაქტების ამახინჯებაში. თუმცა მას საპასუხოდ მეორე რომანიც გამოსცა სახელი შემახსენები. გასაღები, ანუ ეგრევე დაახვედრა რომანი. საპასუხოდ კი, ნამდვილად, მის კალამს ძალიან ბევრი რომანი ეკუთვნის, მაგრამ მაინც ყველაზე ესეთი გახმაურებული და ყველაზე მსუყე და პრინციპში აი ამ როგორ გითხრა, ინერციით შეხოთშორის ამბობე, რომ ამ ინერციით გაიყიდა ის დანარჩენი ნაწარმოები. ესეთი ძლიერი არ ყოფილა. კი, ну როგორც ხდება ხოლმე. ყოველ შემთხვევაში ამერიკის განვითარებაში და ზოგადად მონათფლობელობის გაუქმებაში ძალიან დიდი როლი ითამაშა. ამ ნაწარმოების მერე ფეხი-ფეხზე რო გადაედო და არაფერი არ ეკეთებინა, მან ძალიან დიდი წვლილი შეიტანა ძალიან ბევრი ადამიანის ცხოვრებაში, იმიტომ რომ მათ საკუთარი ძალები ირწმუნეს და ძალიან ბევრი რაღაცა სხვა კუთხით დაინახეს. როგორც იმ ადამიანებმა, ვისაც უშუალოდ ეხებოდეს მონათფლობელობაზე მოგსაუბარი, ესევე იმ ადამიანებს, რომლებიც მომხრე იყვნენ მონათფლობელობის და მე ძალიან ბევრი პარალელი ევლება ხოლმე. აი მაგალითად, ახლა ბოლო წლებში ძალიან საინტერესო ფილმი გამოვიდა 12 წელი მონობაში, რომელზეც ძალიან დიდ პარალელებს ავლებენ ხოლმე, სწორედ აი ამ ნაწარმოებში და ყველა ამბობს, რომ ინსპირაციის წყარო მაინც არის ბიზია თომას კოხი ყველა ამ ტიპის ფილმის და სცენარის. კი ბატონო. და სასრულისკენ დავასრულოთ ჩვენ საუბარი და მე მივდივარ იმ დასკვნამდე, რომ კიდევ ერთხელ უნდა გადავიკითხო აუცილებლად, იმიტომ რომ სიამოვნება კიდევ წინ არის. ჩვენ ახლა დაგიტოვებთ სიმღერას, უფრო სწორად მელოდიას, მოდი ვიტყვი ასე, იმიტომ რომ ეს განხლავთ სწორედ მელოდია, რომელიც ჟღერს ამ ფილმში და ეს განხლავთ მუსიკა მისისიპი ფილმის ეგრეთ წოდებული საუნდტრეკი.
good friends we have been. Oh, you know my yearning, burning in my heart, and you know my sadness when we part.